კონცერტული თამაშების რეკლამა შეუზღუდავად შეხვდებით თითქმის ყველგან ბილბორდებზე, საზოგადოებრივ ტრანსპორტში თუ ტრანსპორტზე. ზოგად საგანმანათლებლო სივრცის სიახლოვეს, მობილურ ტელეფონებში, ინტერნეტში. ეს ინფორმაცია ადვილად ხელმისაწვდომია მოზარდებისთვისაც ასევე. დიახ, საქართველოში მძიმე სოციალური ფონი არაერთი ადამიანის სოციალურად დაუცველია და ცდუნება უცებედად გამდიდრების ძალიან მაღალია, თუმცა არსებობს გავრცელებული მოსაზრება, რომ საბოლოო ჯამში აზარტულ თამაშებს გამარჯვებული არ ხავს. რა ხდება კონკრეტულად, რა ხედვა აქვს სახელმწიფოს დღეს აზარტულ თამაშებთან მიმართებით, რა რეგულაციები არსებობს მათი განთავსების და მიწოდების სხვადასხვა სივრცესთან დაკავშირებით და ეგრეთ წოდებული გართობის და გამდიდრების ჯაჭვში ჩართულ ადამიანთა რიცხვის საგანგაშო ზრდა რაზე მიუთითებს ამ და სხვა კითხვებზე პასუხს გიორგი ღვინჯილიასგან მოვისმენთ, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება. გიორგი, საღამოშვიდობისა, მადლობა, რომ ხართ ჩვენი გაცემის. მოგესალმებით, გიორგი. მოგესალმებით და მიესალმებით თქვენს მაყურებელს. გესმით, ხო ჩვენი ხმა? ჩვენ ცოტა ცუდად გესმის გიორგის ხმა? არის. დიახ, ახლა გესმის თქვენი ხმა. გიორგი, პრინციპში ჩვენ შესავალ სიტყვაშიც რაღაც აქცენტები დავსვით, რაზე გვინდა რომ დღეს ვისაუბროთ, აი მცირე დროში რაც არის ამ თემისთვის გათვალისწინებული. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, ანუ რა შეფასება შეიძლება მიეცეს იმ რეალობას, რაშიც ცხოვრობთ ახლა? ჩვენ ვისაუბრეთ სოციალურ ფონზე, მძიმე სოციალურ ფონზე ქვეყანაში, ეკონომიკის რთულ მდგომარეობაზე, ამავდროულად იმაზე, რომ ხედავთ, რომ აზარტულ თამაშებში უფრო და უფრო მეტი ადამიანი ერთვება და უფრო იზრდება მათი რაოდენობა. რა ხდება, რით აიხსნება ეს მდგომარეობა? აი ამით რო დავიწყოთ საუბარი. Ну, первое вообще расхасება უნდა მიეცეს, ეს არის სრული სოციალური катастрофа არის, ის რაც ხდება, ხო, ეს სტატისტიკასაც რო გადავხედოთ და საქმე გვაქვს თან რასთან, რომ ანუ ეს ფული ან უბრალოდ სად მიდის, რანაირად მიდის, ანუ რთული არის რომ გავიგოთ ჩვენ, ხო, ან ფაქტობრივად რამდენსაც ესე იგი ბიუჯეტში რამდენიც შედის თანხა ჩვენგან, ანუ მოქალაქეებისგან, რაც გეხმით გასახადოთ, იმდენი შედის დაახლოებით აზრებს და გადის მერე გაურკვეველი მიმართულებით ქვეყნიდან სავარაუდოდ, ხო? და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა არის და ამასთანავე მეორე მხრივ არის პრობლემა იმისი, რომ ამ ხალხმა ხო საკუთარ მოგებას ანუ გააკეთა ისე, რომ საკუთარი მოგების გამო ანუ ფაქტიურად ადამიანების ძალიან დიდ ნაწილს შეთავაზა ძალიან მავნებლური ცხოვრების წესი და თაობების ცხოვრება განსაზღვრეს ფაქტიურად ამითი, რომ ანუ გახდა ჩვეულებრივი ნაწილი ჩვენი ცხოვრების, ხო, აზარტული თამაშები, რომ თუ ვიღაც არ უთამაშია, იცის რომ მისი რამდენიმე მეგობარი მაინც თამაშობს და ჩართულია ამაში. ხელმისაწვდომობა თან ამისი არის, ნუ შეგვიძლია სხვა ქვეყნებზე ვისაუბროთ, ხო, მე რაც ვიცი მაგალითები არ ვარ, მაინც და მაინც ამ სფეროს ექსპერტი, მაგრამ ხელმისაწვდომობა ისეთი როგორიც არის საქართველოში, მე არ მგონია რომ სადმე კიდე არსებობს. დიახ, გიორგი, საინტერესოა შემდეგის მოხდეთ, თქვენ როგორც თქვით, აზარტულ თამაშებში არაერთი ადამიანია ჩართული და ასევე არაერთი კვლევაც არის იმის შესახებ, რომ ვინც ჩართულია და თუ მას ზიანი მიედგა, მან შეიძლება თქვა მის გარშემო ყოფებსაც ასე თქვა ზიანი მიაყენოს. მე გულისხმობ იმას, რომ თითქმის ყველგან საჯარო სივრცეში, ეს იქნება საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ხდება ძალიან ბევრი რეკლამა აზარტული თამაშების შესახებ, რა გავლენას ახდენს, რა პროვოცირებას ახდენს აღნიშნული რეკლამები მოქალაქეზე, ადამიანის ცნობიერებაზე, მისთვის რომ ერთხელ მაინც შევიდეს, თუნდაც ითამაშოს და უკვე შემდეგ უკვე დამოკიდებული გახდეს. და ასევე საინტერესოა, რატომ მიდის ქართველი ადამიანი აზარტულ თამაშების ათამაშოთ, ეს ვთქვათ გართობაა თუ იმისთვის რომ მოიგოს რაღაც კონკრეტული თანხა და მისი ყოფა შეუმსუბუქდეს? ხო, ის რა არის, აი მე მინდოდა რომ სხვა მიმართულებით წამეყვანა ეს საუბარი, იმიტომ რომ ძირითადი აქცენტი კეთდება დღეს რეკლამაზე. და რეკლამა არის პრინციპში, ანუ კოსმეტიკური ცვლილება იქნება, ხო, რომ რეკლამის აკრძალვა ან რაღაცნაირი შეზღუდვა უბრალოდ. ანუ პრობლემა არის იმაში, რომ საქართველოში არის ძალიან ბევრი კაზინო და ფაქტიურად ყოველას მობილური ტელეფონის სახით გვიდევს კაზინო ჯიბეში, იმიტომ რომ შეგიძლია რომ ნებისმიერ დროს შევიდეთ და ვითამაშოთ. ანუ უბრალოდ ხოლმე რეკლამა კი არის პრობლემა. და რაღაც არასრულწლოვანებზე ხელმისაწვდომობა ამ სერვისის, ხო? არამედ პრობლემა არის მთლიანად ამ გაქანებაში, რომელიც ამ ყველაფერმა მიიღო, ანუ საერთოდ ხელმისაწვდომობაში და ძირითადად ანუ ადამიანები, რა ვიცი, თუ გადავხედავთ ახლა სტატისტიკას, აღმოვაჩენთ ძალიან მარტივად, რომ საქართველოსში უმრავლესობა არის გაჭირვებული, ხო? მათ შემოსავლები არის, რა ვიცი, ანუ 500 ლარის ქვევით წავოს, მე მგონი, რაღაცა ასეულობით 1000 ადამიანი. ონლაინ თამაშების მომხმარებელი არის 400000 ადამიანი, ხო? შეგვიძლია დანამდვილებით ვთქვათ, რომ ეს 400000 არის საქართველოს მოქალაქე, ხო? მათი 90% მაინც.
ეს 400000 ადამიანი ხო ეს არ არის შეძლებული ფენიდან ვერ იქნება ხო 400000 შეძლებული ადამიანი არც ყავს ჩვენ საერთოდ საქართველოს და ფაქტობრივად ისე გამოდის რომ ანუ ადამიანი ამ ბანკიდან იღებს ვალს ან ვიღაცას რაღაცას პარავს ან რაღაცას ალომბარდებს და ამის შემდეგ თამაშობს ანუ იმ პულით რომელიც არ აქვს ანუ ვალს თამაშობს ანუ და ეს ყველაფერი უკვე ისეთ დეპრესიულ და ისეთ მძიმე სოციალურ ფონს ქმნის რომ ანუ რაღაცა ისეთი დავარცხნილი და ისეთი საუბარი ცოტა უხერხულიც კი არის უკვე ანუ ფაქტ ანუ ეს არის ეს არის სიტუაცია რომელიც უკვე ადამიანის ღირსებას ეხება და ჩვენი როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეების თითოეულის ღირსებას ეხება გიორგი, პრინციპში თქვენ უკვე თქვით აი მძიმე სოციალურ ფონზე, დღეს ჩვენ სოციალურ ქსელში დავწერეთ კითხვა ჩვენი გადაცემის სახელით, რას ფიქრობენ ისინი აზარტული თამაშების რეკლამირებაზე, ფიქრობენ თუ არა რომ შეზღუდვა არის გამოსავალი და ასე შემდეგ და ერთ-ერთმა მოხმარებელმა დაწერა ჩემი აზრით საინტერესო მოსაზრება, პრობლემა სიღარიბეა და არა აზარტული თამაშები ქვეყანაშიო და თუ ავკრძალავთ ამ ბიზნესს, უფრო ღარიბები ვიქნებით. ეთანხმებით თუ არა თქვენ ამ მოსაზრებას და აი ამ მოსაზრების ირგვლივ რა შეფასება შეგიძლიათ გააკეთოთ? არა, რა თქმა უნდა, რომ არ ვეთანხმები, ანუ უბრალოდ ერთი შეხედვითაც რომ გადავხედავ სტატისტიკას, სხვა ინტერნეტში ნახე ერთ-ერთ გვერდზე სტატისტიკა, რომ რამდენი კაზინო არის ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში მაგალითად. და ერთი კაზინო რამდენ მოქალაქეზე მოდის. პირველ ადგილზე არის მაკედონია, სადაც 299000 ადამიანზე არის ერთი კაზინო. აი მეორე არის ირლანდია 300000 ადამიანზე, შვეიცარია 396000 ადამიანზე და ხოლო დაჭარაში, ხოლო დაჭარაში, ხო 2020 წელს იქნება, ეხლა არის თუ არ ვცდები 15 კაზინო და 2020 წელს იქნება 23 ანუ თუ ინტერესდება კიდე დამატებით. ეხლა ამას დაამატეთ თბილისის კაზინო საქართველოს 4 მილიონიანი მოსახლეობა გაყავით ამ კაზინოების რაოდენობაზე. გამოდის რომ მაკედონიას, რომელიც პირველ ადგილზე არის ევროპაში ამ მაჩვენებლით, ხო, სადაც 300000 ადამიანზე მოდის ერთი კაზინო, ჩვენ უსწრებთ სამჯერ ფაქტიურად და 100000 ადამიანზე მოდის ერთი კაზინო. და ამის გარდა გვაქვს კიდევ ონლაინ თამაშების შეუზღუდავი დიაპაზონი, ანუ ნებისმიერი თამაში შეიძლება რა ონლაინ რეჟიმში დაკავდეს. აი მაგალითად მოვკითხულობდი ხა საბერძნეთში არსებული რეგულაციების სახებ. თან ვიყავი რაღაც ერთი დაახლოებით ორი კვირის წინ და ვაკვირდებოდი ამ სიტუაციას, ხო? ანუ ფაქტიურად ყველა უბანში არის პატარა სივრცე გამოყოფილი, დაახლოებით 100 კვადრატული მეტრი, რომელსაც შეიძლება იყოს 5 სლოტ აპარატი, შეგიძლია რაღაც ბილეთის დაწერა, ხო? და შეგიძლია ასევე ონლაინში ისარგებლო, მაგრამ მხოლოდ ფეხბურთზე შეგიძლია რა ითამაშო. არ გაქვს ანუ სლოტების და რულეტკის თამაშის საშუალება. ანუ ეს იგივე უნდა მოხდეს საქართველოში, ანუ საქართველოში თუ ვიღაცას უნდა თამაში, ხო, უნდა არსებობდეს ადგილი, სადაც მივა და ითამაშებს, ხო? მაგრამ როდესაც ყველგან არის რეკლამა, ნებისმიერ ადგილას შეგიძლია შეხვიდე, ნებისმიერი თამაში შეგიძლია დაკავდე ნებისმიერ დროს, ხო? და ეს ფული თან ეს ყო არის, ჩვენ ხო რაღაცა პროდუქტს არ ყიდულობთ, ხო? ანუ უბრალოდ ფულს ვიღაცა გვარდიახს, ხო? გიორგი, აი სწორედ მაგ საკითხზე მინდოდა თქვენთვის მეკითხა, ჩვენ ვისაუბრეთ ფული, ანუ ეკონომიკაში ფულის მოძრაობა ჩვეულებრივი ამბავია, თუმცა აი ამ ბიზნესში, ოდესაც ფული მოძრაობს და თქვენ როგორც თქვით, ძალიან დიდი რაოდენობის თანხაზეა საუბარი, შეიძლება ბრუნვა მონაცემებიც არსებობს, რამდენიმე მილიარდიანი ბრუნვა, თუმცა აქ გაღებული თითოეული ლარი, თუნდაც მოქალაქისგან არანაირ კლავწარმოებით პროცესში არ არის ჩართული, ხო, ბუნებრივი, ოდესაც იქ ფულს იხდი, შეიძლება წააგო, მოიგო, მაგრამ საბოლოო ჯამში ღირებულებას ვერაფერს ვერ ქმნი. აი ამ მიმართულებით საუბრობენ, ერთი ნაწილი საუბრობს, რომ ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სათამაშო ბიზნესის არსებობა, რადგან ბიუჯეტში, თქვა, შემოსული თანხებით ხდება, თქვა, სხვადასხვა სახელმწიფო ვალდებულებების შესრულება. აი თქვენ რა სიტყოდით ამ მიმართულებაზე? ერთი მოსაზრება, რომელიც არის, რომ არანაირ, თქვა, მხოლოდ ფაქტიური ფულია, რომელიც შემოდის გადასახადების სახით, ლიცენზიის სახით და არანაირი ღირებულება არ წარმოიქმნება, თუ აქვს კი ამას იმხელა გავლენა ეკონომიკაზე, რაც შეიძლება სახელმწიფომ თქვას, რომ აი ვერ აგზავნო, რადგან მნიშვნელოვანი თქვა შემოსავლის წყაროა. აი ამ მიმართულებით თქვენი პოზიცია როგორია? პირველ რიგში ანუ თვითონ მოსაკლებელი არის ძალიან არაპროპორციული იმ ბრუნვასთან შედარებით, რომელიც აქვს კაზინოებს და ანუ მინიმალური თანხა შედის ბიუჯეტში, ეს ერთი.
და მეორე კიდევ მე რა ვიცი, ანუ მე რამდენადაც ვიცი, ეს ჩვენი ბიუჯეტი იხარჯება ვიღაცების გასუქებაში და პოლიციის შენახვაში დაახლოებით, ხო? ანუ ზოგადად რა ვიცი, ანუ მასშტაბებს 200 ლარიან ხელფას უხდიან კიდევ, ხო? ანუ რაზე არის აქ საუბარი, ხო? ანუ ჩვენ როდესაც საუბრობთ ეკონომიკაზე, ხო, დაახლოებით როგორ შეიძლება რომ გვესმოდეს, ხო, ეს საკითხია. ჩვენ გვინდა რომ ქონდეს რაღაცა ქართული პროდუქცია, ხო, რა ძლიერი ეკონომიკა არის. ვიღაცა ხო უნდა იყიდოს ეს ქართული პროდუქცია, ხო? ანუ მოსახლეობის წყდოობით უნარიანობა ხო ორჯერ გაიზრდება ფაქტიურად, ესე იგი თუ კაზინოებში შეეზღუდებათ მოქალაქეებს თამაში, იმიტომ რომ ანუ ფაქტიურად რამდენსაც ბიუჯეტს ვაგროვებთ, ანუ იმდენს ვაგებთ კაზინოში, ხო? ანუ არის სტატისტიკა, სადაც ანუ სულსაძე უფრო ნაკლებს ხარჯავენ ადამიანები სტატისტიკის მიხედვით ვიდრე ონლაინ თამაშებზე. ანუ როგორ შეიძლება რა ეს ეკონომიკისთვის ან სახელმწიფოსთვის ან ბიუჯეტისთვის იყოს რამდენად კარგი? თან როდესაც ანუ საუბარი არის იმაზე რომ ადამიანები აგებენ არასაკუთარ შემოსავალს, მათი უდიდესი ნაწილი არამედ აგებენ ვალში აღებულ ფულს, ხო? ანუ ამის დანახვა შეიძლება. ამის პარალელურად ანუ ქვეყანაში შიმშილობს 80000 ბავშვი, ხო? ანუ ანათი ფული დიდის აჭარაბეთის, კრისტალბეთის და ასე შემდეგ ჯიბეში, ხო? და ეს არ არის რაღაცა 1 მილიარდი, ეს არის 16 მილიარდი. ანუ გიორგი, თქვენი პოზიცია პრინციპში დაახლოებით გასაგებია, მაგრამ აქვე კითხავ თუ შეიძლება, რადგანაც ყველაზე მთავარი არგუმენტი არის ბიზნესი და შემოსავალი სახელმწიფო ბიუჯეტში, ამიტომ გაჩნდა ამის ირგვლივ ბევრი კითხვა. ანუ თქვენ რა პოზიციაზე ხართ, რომ შესაძლებელია სათამაშო ბიზნესის გარეშეც განვავითაროთ ქვეყნის ეკონომიკა და რაღაც არ არის საერთოდ საჭირო ამ ბიზნესის არსებობა ქვეყანაში? სათამაშო ბიზნესი არის მუხრუჭი ქართული ეკონომიკის განვითარებისთვის. ამას ნებისმიერი, ანუ ორჯერ ორი ეკონომიკის მცოდნე ადამიანი გეტყვი. იმიტომ რომ ის, ანუ ადიდებს ვალს მოსახლეობის, ამცირებს მოსახლეობის სყიდველობით უნარიანობას და ეს თანხა აქ რაღაცა წარმოების განვითარებაში კი არ იხარდება, ხო? როცა ყველა ჩვენ ყველა ერთად ყიდულობთ რაღაცა პროდუქტს, მაგალითად ერთნაირ ფულს, ხო? ან ერთნაირ ყველს. და ამის შემდეგ ეს რო იხარჯებოდეს იმაში, რომ ყველის და ფულის წარმოება კიდევ უფრო ეს თანხა მიდის ვიღაცის ჯიბეში, რამდენიმე ადამიანის ჯიბეში. და ესეთი ეკონომიკური აქტივობის ხელშეწყობა თუ გვინდა ქვეყანაში, მაშინ კარგად ყოფილა ჩვენი საქმე. რატომ არ ვამბობ, გიორგი, უარს რატო არ ვამბობ ამ ბიზნესზე, თუ როგორც ქვეყანა თუ არ არის ეს მომგებიანი? მე არ ვარ ეკონომისტი და მაყურებლებიც ალბათ ვერ იგებენ, აი რატო არ ამბობს ქვეყანა უარს ამ ბიზნესზე? აი, მარტივი არის და იმ პირველ რიგში უნდა მიმართო ვინც თვითონაც თამაშობენ, აზარტული თამაშებით ვინც არიან დაკავებული. ჩვენ გვაქვს ქვეყანაში სიტუაცია, რომ ნებისმიერ საკითხზე თუ დაიწყებენ მოქალაქეები ლაპარაკს, მაშინვე გამოჩნდებიან ამ ფულიანი მეშოკების რუპორები, რომლებიც იწყებენ ლაპარაკს იმაზე, რომ აქ ეხა ეკონომიკა დაგვენდრევა თავზე, რაღაცა ტრაგედია მოხდება, ეს არის ერთადერთი ძლიერი ეკონომიკის სექტორი და ასე შემდეგ და ყველანაირად ცდილობენ ჩაახშონ ადამიანების პროტესტი. და ამიტომ ეს არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანების იდენტიფიცირება მოახდინოთ, ხო? და თვითონ დავაკვირდეთ, ანუ როგორ მიმდინარეობს ეს დისკუსია, ხო? დავაკვირდეთ, როგორ მიმდინარეობს ეს დისკუსია, რომ ესე იგი, მე თქვენ გეუბნებით, რომ ევროპაში პირველ ადგილზე არის მაკედონია, რომელსაც ერთი კაზინო აქვს 300000 მოქალაქეზე და საქართველოში ფაქტიურად 100000 მოქალაქეზე გამოდის ერთი კაზინო. და ვიღაცა მერე გამოვა ჭკვიანი სახით და უნდა დამიწყოს ლაპარაკი იმაზე, რომ ეს ნორმალური არის. რაიგან ანუ ვის აქვს მაშინ ჩვენზე მაგალი შედეგი ეს გვაჩვენოს, რომ ვის უმიზნებთ, რომ ვის უნდა დავეციოთ ამ მაჩვენებლად, ხო? ან ეს არის თავარი პრობლემა და მეორე მხრივ საქმე იმაში არის, რომ ჩვენ არ გვაქვს ანუ ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება, ანუ ფაქტიურად გამოდის ისე, რომ ვიზეც ეს პრობლემები ტყდება, ვიზეც ეს პრობლემები დაადის, ანუ მათი ჩართვა არ ხდება ამ საკითხებში. ისინი თუ არ ჩაერთენ ამ საკითხებს, ხო, ჩვენ მივიღებთ კიდევ ერთ რაღაც ფასადურ ცვლილებას, რაღაცა კარნავალი იქნება, მოდი, ხო, რაღაცა რეკლამა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ხო, ეს გიორგი, აი ბოლოს საკითხით შევაჯავთ ეს საკითხი, სწორედ მაგითკენ თქვენ დასაწყისშივე თქვით, რომ ეს შეიძლება იყოს რაღაც კოსმეტიკური ცვლილებები, რომელიც საბოლოო ჯამში ქვეყანაში ვითარებას ვერ შეცვლის. რა უნდა გაკეთდეს თუნდაც რეგულირების კუთხით? თქვენი ხედვა როგორია და საინტერესოა, თუნდაც თამბაქოსთან დაკავშირებით ან ალკოჰოლთან არის ძალიან ძლიერი კამპანიები, რაც გულისხმობს თქვა არამოწევას, არათამბაქოს, არაალკოჰოლს, მავნებელი. აი ამ მიმართულებით ამდან მნიშვნელოვანია, რომ განათლების კომპონენტში სახელმწიფომ გააძლიეროს თქვა ეს მიმართულება და თუნდაც ახალგაზრდა, რომელიც ზოგადსამანლებლო სივრცეშია და არამხოლოდ იგებდეს ინფორმაციას, რომ მისთვის თამაშ დამოკიდებულება, გემბლინგი არის ძალიან დიდი პრობლემა, რომელსაც უკვე არაერთი ევროპული სახელმწიფო და მთელი მსოფლიოც აღიერებს. აი როგორ უნდა მივაწოდოთ
სწორი ინფორმაცია, თქვა ეგრეთ წოდებული აზარტული თამაშების შესახებ მოქალაქეებს, რომ მოახდინოთ პრევენცია, რომ არ ჩაერთონ ამ პროცესში. ბუნებრივია, რომ გარემოა, სადაც თითქმის ყველა კუთხე კუნჭული გამოსჭვივის, რომ მოდი ითამაშე, მოიგე, გახდი მდიდარი ან მილიონერი, თუმცა როგორ უნდა ვებრძოლოთ ამას განათლებით, შესაბამისი გზავნილებით და სამოქალაქო ცნობიერებით? უფრო კონკრეტულად, იყო სახელმწიფოს როლი არის მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში? ბუნებრივია, ანუ სახელმწიფო ბიზნეს არ უშლის ხელს, მაგრამ ინფორმაციას, ინფორმირებას უკეთებს მოქალაქეებს, რომ ეს არ არის მათთვის სასარგებლო საქმიანობა. ხო, ანუ ფაქტიურად ის რა არის, ანუ სადაც საცდელი მითხები გამოდივართ, ანუ ესე ყველაზე მეტ კაზინოს გაგიხსნიან ევროპაში და მეორე დააფინანსებენ რაღაცა კამპანიას, რომ შენ ახლა თავი შეიკავე და შენი ცნობიერება აიმაღლე და ასე შემდეგ და შენ ხარ დაუსაქმებელი, რა ვიცი, ღარიბი ოჯახიდან მოსული ადამიანი, რომელიც ანუ დღეებს ატარებს ისე, რომ საქმე არ აქვს საერთოდ და აქვს ჯიბეში მობილური, რომლითაც შეუძლია რომ ნებისმიერ დროს ითამაშოს. ანუ აი ეს პარადოქსულია, ხომ ხედავთ, ანუ რომ ერთი მხრივ კონდეს ესეთი რაღაცა სენსაციური მომარეობა ონლაინ თამაშების და კაზინოების რაოდენობის ხო, და მეორე მხრივ ანუ უბრალოდ რაღაცა კამპანია, ანუ იმას რაღაცა სუბოტექს რო არიგებდე მოკლედ ქვეყანაში და მეორე რო იწახდე რომ არ გაიკეთოთ მეგობრებო, არ გინდათ თავი შეიკავეთ ამისგან, ანუ რაღაც სასაცილოს კი არ გამოსავალი გითხარით და შევაჯამოთ, ანუ თქვენი მგზავნილი და თქვენი შეფასება, ანუ როგორია? თავარგაც ორ რაღაცას დავამატე. ერთი არის ის, რომ უნდა მოხერხდეს ჩართვა თვითონ იმ ადამიანების, ვინც თამაშობს, ვინც ამ ყველაფერმა გადაიარა და ის ხალხი, ვინც რაღაცის ინიცირებას აკეთებს, ანუ ერთმანეთთან კი არ უნდა იყვნენ პასუხისგებლები. უნდა იყვნენ პასუხისგებლები იმ ადამიანებთან, რომ ესენი თუ საკმარისად არ მიაწვევიან, ხო, ესენი თუ არ გააკეთებენ თავის საქმეს კარგად, ხო, ამის შემდეგ ანუ მათ უნდა აწებოდნენ უკნიდან ის ადამიანები, ვინც დაზარალებულები არის. ხო, პირველ რიგში, ანუ ეს არის ნორმალური კამპანია, პასუხისგებლობიანი კამპანია, რომ შენ ზრუნავ იმ პრობლემის მოგვარებაზე, რომელიც აწუხებთ ამ ადამიანებს. და აქ არის საჭირო არა კოსმეტიკური ცვლილება, არამედ ხერხემალში არის გადასამტრევი ეს სათამაშო ბიზნესი. ამას ყველამ უნდა გავაცნობიეროთ ეს, ანუ აქ რო რაღაცა და ეს უნდა იყოს ხალხის მონაპოვართან. ეს არის ერთადერთი გასავალი აქ. მე აი გეკავაზობთ ახლა მიმართავ მაყურებელს, ხო? ანუ ჩვენ უნდა შევწყვიტოთ უბრალოდ საუბარი, არ უნდა ვისაუბროთ უბრალოდ მხოლოდ რეკლამის აკრძალვაზე და მხოლოდ იმაზე, რომ არასრულ კონებს შეეზღუდოთ თამაშის უფლება. აი მაგალითად, არ ვიცი, მე არ ვარ კიდე ერთხელ ექსპერტი, მაგრამ ლიცენზიის გაცემა იმაზე, რომ თქვენ გქონდეთ ახლა ონლაინ კაზინო, 5 მილიონი ლარი გჭირდებათ, ხო? და არის მაქსიმალურად გამარტივებული, ანუ 5 მილიონი ლარი, ვისაც უნდა შეჭიბეში, შეუძლია ნებისმიერ დროს გააკეთოს ონლაინ კაზინო. ან ონლაინ თამაშებში მაგალითად ეს ლიცენზიის მიღება უნდა გარტყუდეს, ხო, რა თქმა უნდა. ამასთანავე ონლაინ თამაშებში მაგალითად რო არ იყოს რულეტკა და სლოტი, ხო? და შეიძლება თუ გინდა რომ ის და მაინც სლოტები ითამაშა და რულეტკა ითამაშა, უნდა მიხვიდე მე სამორინოში. ანუ ესეთი შეზღუდვები თუ არ მოხდა, ხო, ეს 400,000 ადამიანი, რომელიც ონლაინ თამაშებში არის ჩართული და ეს არასრულწლოვანები და ასე შემდეგ, თუ არ გამოგვიჯეთ, ხო, ამ მართლა დაავადებას, ხო? ანუ ჩვენ ფაქტიურად აქედან ვერ გამოვდით და ისე მადლობა, პრინციპში თქვენი გზავნილი გასაგებია არა აზარტულ თამაშებს. რა თქმა უნდა, არა აზარტულ თამაშებს და კი ნორმალურ პასუხისგებლობიან კამპანიებს, რომლებსაც ჩართული იქნებიან დაზარალებული ადამიანები და მათთან იქნებით ყველანი პასუხისგებლები. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. ეს თემა კიდევ ექნება ჰეშტეგს აუცილებლად და უფრო ცლად სიუჟეტთან ერთად და საზოგადოების ჩართულობით ჩვენს სიუჟეტებში განვიხილავთ. ძალიან საინტერესო თემა და ძალიან აქტუალური დღეს და აუცილებლად გვადევნეთ თვალი. ძალიან დიდი მადლობა გიორგი ღვინჯილია, სოციოლოგი იყო ჩვენი სტუმარი, რომელმაც ეს საინტერესო შეფასებები შემოგთავაზა და პრინციპში მისი მესიჯი გასაგები იყო არა აზარტულ თამაშებს.